ჩემში ეს ეხლა ამას რო უემოციოთ, ვერანაირად ვერც მოусმენ, ვერც უყურებ. ხო ეგრეა, ხო? და ეს ადამიანები საუბრობენ გულიდან გამომდინარე და თავის ჭირვარამს. ბიძინა, შენ უფრო მირჩევნია ხოლმე გაგაჭყვეტინო, შემოგევლე, იმიტომ რომ აკრეფო. თუნდაც ავინიშნოთ ხოლმე მასზე. მომძანდი, შემოგევლე, გისმენთ. არა, მოგესალმებით. ესეთ არის ჩვენი აი გადარჩენა, რასაც ჯე ბატონოგია ესეთ არის, აქ არ დარეკავს არცეთი მაყურებელი ცნობილი, რომელსაც განსხვავებული არ არის რატომი, ცით. არაფერი სათქმელი არ აქვს, რა უნდა თქვა, რომ 75 წლის ქალს ალბათონს როცა პოლიციელი დაატყავს, იმაზე აზრი უნდა კონდეს, აი ამიხსენით რა. აი ბიზნესს დაემოწა, ბიზნესს თქვენ ახლა სპორტმენი ძანდებით და ვაჟკაცური სპორტია ხო თქვენი? თქვენ ოდესმე ოდესმე ხალხი არა, შეიძლება მამაკაცაც არ დაატყავთ, ხო? ეს არ არის ღია, ვერავინ ვერ დარეკავს და განსხვავებულად ვერავინ ვერ გეტყვის, იმიტომ რომ ვერ იტყვის, რა უნდა თქოს? აი ამიხსენი რა უნდა თქოს? ჩვენი გადარჩენა არის ერთი. ჩვენ მართლა უნდა ვიდგეთ ჩვენ აი ერთმანეთის გვერდზე უნდა ვიდგეთ, თორე მე ჩვენ მეტი არაფერი არ გვიშველი, აი არაფერი აბსოლუტურად. ისე რატო არ გვიშველი? აი ქართველი ერიბა, აი ხა დღეს ბატონ ზურაბ ავაშიძეს უსმენდი და რომელიც ნამდვილად იცემ, აი ხო გახსოთ როგორ იყო რა მისი ტრავმები და იგი კიდე იძახის რომ მე არა მაქვს ბოღმა ჩადებული. აი ეს რამხელა რაღაცას იჟოს, მე ეთერში გავიდა მას უთხარი რომ აი მივესალ მე ამას. გასაგებია. ესე იგი ახალგაზრდა ბიჭი გამოვიდა და გეუბნება რომ იქით რა არის, აი დაგვამცირეს და ის აკვეს. რა ხე მართალია, ძალიან რთული ატანა, მაგრამ უნდა ჩვენა ვიბრძოლოთ იმის გულისთვის, ისიც ატონა ვიბრძოლოთ, რომ აი არ დავაჩაგრინოთ, იცი აი ამ აი არ ვიცი რა უწოდე ამ ადამიანს, აი კაცი რომელიც იცით აფრიკა რო დაქცინეს და ანგოლა რო პრეზიდენტს რა უნდა დასახურავს. აი ვერ მიხვდა ხალხი საიდან იყო ეს პიზა ეს ეთერი ჩადებული. ხვდებით? არა, ეს არ არის ღია, ვერავინ გაქცევ შემოსაყვარებლო პასუხს, იმიტომ რომ ხა თქვენ მესამე ადგილი აიღეთ, რომ ადამიანი რომელიც წამოწოლილია და იტყვის რომ ეს თარობა შეცდი და იცით რამდენია, ბატონო ბიძინა ამას დაგეთახმათ, ხო? ძალიან ბევრია. აი ეს არის ჩვენი უბედურება ღია. აი ეს არის, აი ეს მესამე, აი მესამე რომელიც აღნიშნე, ეს არის ხალხი, და უნდა გამოფხიზეთ უკვე. ჩვენ რო ვიძახეთ სექტემბერში და ოქტომბერში და ნუ რა სექტემბერში და ოქტომბერში ნუ გამაგრი კანონს მიიღებით. ეს სექტემბერი და ოქტომბერი ერთი ვერ დავადგინე, ოღონდ რომელი წლის სექტემბერში? აი მე მეკაც ვიძახი რა ხდება, იცო? სექტემბერში ესე იგი კანონი უნდა გამოსცენ და რა კანონებს გამოსცემენ იცი მაგენი? თქვენ აზი არ ხართ განძრევის საშუალებასაც კი ამოსცემენ. პავლე კუბაში ვიძახეთ, არაფერი არ როგორ არ არის. ყველანაირად შეზღუდული იქნები. ამიტომ მე რას ფიქრობ? იცი აგვისტოს სექტემბერი არ უნდა დავისვენოთ, რა როს დასვენებაა, როცა მართლა რისგან უნდა დავისვენოთ? გააჭრი. რისგან? ხო და მაგას ვიძახი არ დასვენებაზე და რა იმაზეა ლაპარაკი, ნუ გამაგიჟეთ ხო რა. აი ეს რა არის, სექტემბერს გამოვაის კანონი და რაღაცებს ისულელებს ლაპარაკი. ივლისში რა ვქნათ, გითხარით? ივლისში რა უნდა ვქნათ და რაღაცა უნდა ვქნათ, ბიძინა, აბა რა უნდა ვქნათ? ეხლა ესე ვიყო. არა, რაღაცა ხო, რაღაცა. რაღაცა ეხლა მომიფიქრო და იცი საზოგადოება ეხლა ისი არის, იცი ბიძინა, დღეს აი გავგიჟდი ეხლა გამოკითხავს რო მენდი ძალიან არის საზოგადოება მომზადებული. აი გია ბატონო გიანთვა რომ მე არა ვარო პოლიტიკა, გია როგორ არა ხარ მომზადებული ხარ და უკვე ყველა ვართ მომზადებული, კერა ლამი 4 წლის ბავშვო შეეკითხო, ის გაქცეს ბოლოს და ბოლოს ყველაფერს პასუხი. ესე იგი ის ორ პალატად დაალაგეს, ორ პალატა ზედ და ქვედა. ჩაჩან 6 წლის ბავშვა რა თქვა იცი? 6 წლის ბავშვა შეიძლება გაგა 6-ის არ იყო, 5 წლის იყო, ეხლა აწელს 6-ის გახდა ეხლა. და რაღაც გრანდებზე წავია ლაპარაკი და სააკაშვილი დასწავლა კაცო, გრანდები ჩამოდის და მაგიწავაო ამერიკა კაცო, და 6 წელი 5 წლის ბავში რო გეტყვის იმინა უკვე იცის გაიგე რომ ესე იგი ვერ გრანდება დაგილი მეზობელია. ნუ ეხა ბავშვები კიდე რას თამაშობენ იცი? ეზო შეიძლება გაგიკვირეს ობამა ის მედვედევი შენ აი როგორ წამოიწია ქართულა პოლიტიკურმა დონე. აი მაგას ვიძახი რომ იცით რა არის, რომ ყველა პოლიტიკაში ვარ ჩართული დიდი პატარა, მე იცით როგორ საქართველოში მიდა ვიცხო რო გიწ რაც იმართლე, რომ ჩემმა, აი ჩემმა მომავალმა თაობამ, ეხა შეკე, რომ არიწოდეს პრეზიდენტი ვინ არის. აი ესეთი მიგა. მაგას უნდა მივახციო. ხო, უნდა მივახციო და მაგას ჯერ უნდა. ბატონო, მაგ საქართველოს უნდა ხოროდ უნდა. ხო, რაღაც უნდა. ამას ძოლა ჭირდება. ბატონო, ეს ძოლა რაღაცა იცით რა იყო. ეხა რომ ვიძახეთ, უიმე რა უკეთ რა რაღაცა უკეთ რა. იცით ის ისი ზიანა იქ ფული როდეს. ქეს ზოგზოგიათ ეს მართლებულად თავრობაშიც ნამდვილი ფულია და გამიკვირდა კიდევ. გაგვიცვალეთ რა, ძალიან თქო გვინდა. იდო უფრო ჭირდება რა. გავიყოს ესე. ხო, უნდა გავიყოს. ეხა ჩვენ დაგვიტოვეთ ცოტა და ეხა უცბად აი თქვენ რომ ძანეთ რა აზრი დამებადა იცით ეს პატარა ბავშვების აღზრდაზე. ადრე ჩვენები რომ იყავდათ ხო მამლუქებად ზდიდნენ და ეხა ეგება გაიყვანო და პოლიტიკოსება ჩავსვათ რა. აი ნორვეგიიდან დავიწყებდი ან დანიაში ჩვენ ვიღაც მამლუქებად ხო იბჯოდნენ ჩვენ
ნენე ეგრე პოლიტიკოსებად რო ჩავსვათ პატარა ბავშვი ეგრე რო გიშველა აქ ვერ გეშველა ვერაფერი აქ გია გეობები დაავაგე სამოყალიბებულები არიან უკვე რას ლაპარაკობ უკვე თადა იცით რა არის არა მე უკვე ძალიან მეშინია ხა დღეს სააკაშვილი გამოვიდა იძახით რომ აი ხო ხედავთ ყველაზე მთავარი აზრი რაც მო ბარაკობა რა თქვა პუტინმაც მედუდესო საცხოვრებელია არა არა ეგ ხო გასაგებია არა არა ნუ ღიზია მოდით 18-ში აი გემუდარებით რა გემუდარებით 18-ზე 18-ზე შევთანხმდეთ რა არ გვინდა იმან თქვა ამან თქვა ჩვენ რას ვამბობთ ჩვენ რას ვაკეთებთ ეგავ თქვა რა ჩვენ ისა გვინდა ჩვენ გვინდა თავისუფლება გია ხო და აი ჩვენ რას ვაკეთებთ მაგრამ იცით რა ქალბატონო თქვენ რო გამოხვალთ თქვენ სადარბაზოში დია და თქვენს მეზობლებს რო მწონარულად ძინავს, აი მწონარად. აი, აი, ეს რო შააკანყალოთ რა კახურას, რო უთხრა. ეი, გონზე მოდერჩელო წაუთახოთ კიდე უთხრა. აზე დაინგრა, თავზე დაგვენგრა. მაგა აი მესამეს ვამბობ ზუსტად, მიხვდი ჩემო კაკო, ის ჩამოაყალიბე და აი ზეობათან ძინავს, ის უნდა გამოაფხიზო, ყველანაირად გამოაფხიზო, კი და შეაჯანჯღერო, ნუ ტაფაურა ჩაათხა წავში და ისე ყველაფერი და მა უნდა მიაღო თავისუფლება უნდა ეწერო სამთავრო. ჯერადი ტაფები გამოსაფხიზლა. არა ეხლა მაგრეთ. დიდი მადლობა, დიდი. აი ციყავ და გია როგორ არისო კითხულობენ აი ეხლა. გია არის ღვთისმყალობით ოქრო, რაღაცა ის პრობლემა ნელ-ნელა რაღაცა ჯანზეც მოვიდა და ჯამასმას მოუმატაო და. სულ რა თქვენ ხისოე, ყველა ჩვენ საქართველოს უსურებ თავისუფლება. ფერზე მოვიდა. ფერზე მოვიდაო, ფერზე რასავარია, ფერზე. დიდი მადლობა. ხალხო მართლა აი არავით არის ინტრიგი აი გულწრფელად გეუბნებით ღმერთის წინაშე რომ აი გთხოვთ ნებისმიერ ადამიანმა მართლა დარეკო და გვითხრათ რა ხო შეიძლება კი ქალბატონმა ბრძანა რომ არასებობს კორკოტორო დარეკონო იქიდან რატო არ უნდა არსებობდეს აი მე მაგალითად რომ მითხრა რომ რა შეხედულება გაქვს ამ ხატვაზე და ხოთ ამ საკითხისთვის გოიმივარ რა ისეთი ვერაა მაგრამ ჩემი დამოკიდებულება ხო მაგ რაღაცა ფერი მომწონს რაღაცა ჟანჯღუნია ის მომწონს რაღაცა ისა ან რაღაც კლასიკაში მომწონს რომ აი ესეთია რაღაცა აი ამ დამოკიდებულებაზე მაგ ლაპარაკი თქვენ როგორ თუ გიფიქრიათ ოდესმე რომ როგორ შეიძლება რომ მოეწყოს ისე თქვენი კუთხიდან გამომდინარე რომ თქვათ რომ მე მიმაჩნია რომ იცი რა აი დაგითმოვდით მაგალითად მერის არჩევნებს ჩემო კორკოტ ამ ოპოზიციას და მართეთის მე გეტყოდით მერის არჩევნები მეყოფა აბა ის როგორ რა გარანტიას მომცემ როგორ არის მაინც ე თუ და აი რაღაც ამ დისკუსია შეიძლება მივიდეთ იქამდე რომ მე საზოგადოებისთვისაც მისაღები გახდეს ეს ყველაფერი და თქვა ეხა პოლიტიკოსე ვერ წუთით მიც მაიციეთ ეხა ჩვენორც ქართული ხალხი რომელმაც უნდა მართოს ქვეყანა რა. რა ვიცი, მე ესე უყურებ, შეიძლება ძალიან ის მიამიტურა და ის ფიქრობს ეგრე ზაიდან, ეგრე არ არის. მანდ, რა ვიცი, მე ჩემ სუბიექტურას ვიტყვი, რომ თქვათ ხელისუფლება, ხო? ხელისუფლება, ნუ მთავრობა, პარლამენტი, ნუ ეს წელი ეს ადმინისტრაციული корпуსი და ასე შემდეგ. იქ არიან ადამიანები. მე კი ამ გონია, მე ესე ხედავ. გია რა, კორკოტ ხო, ხო, რომლებიც ყოველ შემთხვევისთვის აი აქ პრეტენზია იმისი, რომ აზროვნებენ სახელმწიფოებრივად. მართალია. ხო? კი. და აქედან გამომდინარე თქვა, ხო, რაღაც ნების თავის ამ პრინციპებით ცდილობენ თუ ეგრე არის, ამ პრინციპებით გადაწყვეტილებებს ღებულობენ. ეხლა ცხოვრობენ ცოტა კიდე სხვა რამეა, ხო ეხლა ჩვენ. იმის შემდეგია ეტაპია. ანუ მათ გადადგეს ეს ნაბიჯი, არიან სახელმწიფო სამსახურში, ემსახურებიან სახელმწიფოს ინტერესებს. ამაში შედის როგორც არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმა, ასევე თქვა რაღაც, ну, იქ PR-ი და ასე. მაგრამ არიან ასევე ადამიანები არიან, ხო, ესენიც და ჩვენც და ისინიც. არიან ადამიანები, რომლებიც თქვა შეიძლება ვერანი არ ახლა ესე განვითარებული რა მოწოდებული რა ის კონკრეტული რაღაც რაღაც მოწოდება აი მოწოდებული მართალი თქვი რა არიან ჩვეულებრივი ადამიანები რომლებიც თქვათ არც აქვს შეიძლება ამის ამბიცია რომ რაღაც სახელმწიფო როგორ უნდა განვითარდეს თუ როგორ სტრატეგია თქვა სახელმწიფოსი და საგარეო პოლიტიკა და საშინაო ასე და ასე. მაგრამ არიან ხელისუფლებაში, ხო? კი, მათ სხვა პრობლემები აქვს, ხო ეგრეა? გასაკვირველია.
ხოდა ეს აი ხო აი მაგარი ჯაბ არის ზოგიერთი წონა რომელსაც იცი რომ ფიზიკურად ვერაცე, მაგრამ რაც არ უნდა შეთაგონება გაიკეთო, ხორვი ხოლმე ვერაცევა რა. აი ეს არის ამ პარტავნების მომენტი შემოპარულია პატარაზე რა.